Stavla mindin arası. Ki rogor? Ეს თბილისის ავტობუსი რა დადგა სკოლისგან? Ну, сюда автобус რა დადგა სკოლის გარეთ ადგა და ჩვენ ახლა აგი რა სწავლა მიმდინარეობს. მივძანეთ ნახეთ კლასები. А, რომელს ათამდე სწავლობთ? როგორც აქვს გაკოთილები, 4 გაკოთილი აქვს და ეგრე. ეს ეს ავტობუსი თქვენ არ გელოდება? Ара. სკოლის არ. Ну, არ ვიცი, ახლა რატომ დგას არ ვიცი. Ара, სკოლი და ვიმე სწავლობდა თქვენ გონდა. Ну, არ ვიცი, აზე არ არის. ვისალაგებით? ავტობუსი აქ რატომ? გაქერავებული ავტობუსი. ხო, მაგრამ თქვენ ხო სადმინდის ფაქტობრივად? Ვინ უნდა წაიყვანოთ, არიცით? არა. ანუ სკოლასთან მოხოთ ისე რომ არ გიჩნდა. Мама ჩერე სკოლასთან. ვინ უნდა წაიყვანოთ, მაგის ინფორმაცია არ გაქვთ ხოლმე? არა. და ვინ დაგიქირავთ? ძალკელი ხართ თქვენ თუ თქვენ? არა, თბილისელი. და ხართ ჩამოსული ხართ ისე რომ არიცით ვინ უნდა წაიყვანოთ? დი რომ საძე გადიხართ? არ ვიცი, 2 საათი რა. 2 საათზე მიდიხართ თბილისში. რამდენ ადგილიანი არის მაგალითად? 60. სკოლაში. გაკოთილები და? არა, ვიმზადე ფულიში უნდა ჩავიდე წავიდე. ფულიში მიხარ და ამოდი. არ ვიცი ჯერ. არ გითხრე? არა. ერთი წუთი მოდი გეხოცო და რაღაც გითხრა. ფულიში რატო მიხარ ფულად? კი. რატო? პრეზიდენტის ისე. შეხედ რა. ბევრი არის თქვენ ხელა. კომენტარის გარეშე რა უკაც რა. კომენტარის გარეშე. მასშტაბებელი ძანდები თქვენ? და ხდება. მასშტაბებელი ძანდები? მოქალაქე საქართველოს. სადმე ძანდები? თბილისში. თბილისში რა ზმიდი ხარ? ზოოპარკში. ბავშვები ექსკურსიაზე. და ბავშვმა რომ ითხარ რუსთავში მიდის. რომ რუსთავში? რუსთავში არის ზოოპარკი თქვენ უკაცრავად? არა. აი, არა, მაინტერესებს პრეზიდენტის შესახვედრას მიდი ხარ? მივდივართ. ხა. შეიძლება? გამარჯობა. სადმე ძანდები თუკაცრავად? თბილისში თუ რუსთავში ისიც არის. თბილისში მივძანდებით? რომელ საათზე მიდიხართ? არ ვიცი ზუსტად. პრეზიდენტის შესახვედრად ხო ალბათ? თქვენ იქ მივძანდებით? თქვენ მასწავლებელი ხართ თუ უბრალოდ? უბრალოდ მოხალანე. აა, აი, დიდი მადლობა. შეიძლება? გამარჯობა. სადმე ძანდებით? პრეზიდენტის შესახვედრად? თქვენ იქ მივძანდებით? ხო. და ვის ინიციატივით მიდიხართ ხო არც? საბუთარი ინიციატივით. თქვენ ინიციატივით? აქ ყველა მითხრა გამგეობის ინიციატივით მიდიხართ. თქვენ მაგით გიხდეთ. არ გონია მასე ეთქვას. ხო, რომელი სოფლიდან ძანდები? გამარჯობა. შეიძლება? მოკაცრავად. სადმე ძანდები? თბილისში ნაცვალ. პრეზიდენტის შესახვედრად? ძალიან კარგი. თქვენ სადმე ძანდები? ჩვენ ციკა. პრეზიდენტის კი. ვის ინიციატივით მიდიხართ? რავი, აბა. არიცით? აქ რა ხართ ახლა არიცით? მიშასთან მივდივართ ემზას ინიციატივით. ხო, მაგრამ თქვენი ნები, თქვენ ვის ინიციატივით ვინ გითხრათ რომ უნდა წავიდეთ? დეპუტატი. შავლოხაშვილი რევაზი? ხო. ბატონმა რევაზ შავლოხაშვილმა გითხრათ თქვენ უნდა წავიდეთ თბილისშიო? ჩვენ სოფლის დეპუტატი. აა, სოფლის დეპუტატი. ხო. კარგი, დიდი მადლობა. თქვენთანაც რომ მოვიდეთ შეიძლება? სადმე ძანდებით? კონცერტ. თბილისში? რუსთავში. აა, რუსთავში მიდიხართ. აბა, იქ რომ მიდიხართ თბილისში? მე რუსთავში მივდივარ და ისინი თბილისში. თქვენ? ერთად ვარ ჩვენ. არ ვიცი ვინ სად მიდის, მაგრამ მე ვიცი რომ სააკაშვილის კონცერტზე მიმდინარე. სად მიდიხარ, აბა? რებს ამოს? არ მოგეწონა პასუხი? ხო, მიგეწონა. პასუხი არ მოგეწონა? ისე მხარდამჭერები სააკაშვილის. გაიხარე და რატო ანიშნეთ ესე რომ გაჩუმებული ხო? ვი? მე არავის ნიშნევა ამ ვიდეოს. პრეზიდენტის კონცერტზე, პრეზიდენტის შესახვედრად. ვის ინიციატივით მიდიხართ? ბატონო? ვის ინიციატივით მიდიხართ? 5 ნომერი. არა, ვის ინიციატივით? აი ეს ვინ გიქირავთ ეს ავტობუსი? გამგებელმა. თქვენ რომელი სოფლიდან? ნარდევანი. ნარდევანის გამგებელმა იქირავა რა კონცერტი იყო. დიახ, კონცერტზე მივდივართ. და მე ყვავთ ბავშვები, უხარია ძალიან. რო ყოლა რა ბავშვი? ანტილია, ხო არაფერი. დარა
ratishka. Vachmoreben da ragas. Ara ara ara. Chven moguiqanes kitkhis. Kitkhis dajegito da mosuli da gorulebian gadaris. Vinponilera ama chven. Gachundert zona. Chenze uprosi van me. Ki gakhurat ras laparakobs azrzi ara. Ui me. Ara ara ara. Ավատ մար խմարմ Թբիլիսի Եկեք սպտրան Իս ինիցիատիվիտ մեդիխա Ցարկես ինիցիատիվա արա գամգեոբիդան գուտխես ունդա ծախուտես սկոլիդանով դա միպալով Ոյո ոյո Մոգո ուջիտերեմ քե 20 Ուջիտերեմ մոշտավլեց Բուդո մոշտավլեց տոլկո բուդի Ուզան դեյնա Rauda git. Մայնտերս էս խալքի սարդի։ Էս խալքի միտիս Թբիլիսի։ Ար վիճի շատ։ Թբիլիսի միտիս էս վիճի։ Քոյ խանացել եք խալքը։ Մե արվանացել։ Արա ու արանայրի, արանայրի ինիցիատորի, արա որ մի ամսակիցը ուրոդ գավարդա։ Չեմի դոդարի գերած։ Քոյ օրգանիզատորը չէ։ Արաֆերի արա ու արա գենը։ Ապա քոյ արանացել եք խալքը։ Ուրո գենը քոլի ռասմանացել եք։ Սա միտի։ Քոյ չի։ Ուելա միտիս Թբիլիսի միդիա դա, ագինդա, կացո։ Քո։ Օրգանիզացիա ստանու պետա։ Հարավիճակ չկոս։ Մինեմ դա խարիցի։ Մե հարավիճի գոց։ Էխը քան արա մոգդի։ Շադը։ Քա կոնը 3 կացի դար չաուտինա։ Շադար չաու։ Էխը դուի դա գավի։ Մե վեր գավի գերաս վերապարակելի։ Մինեմ դա խարիցի։ Մե ամե մերավիճ։ Արիցի։ Էցի ծամանջերս, շադ միդիա, նեգ մայս խոյցի։ Մե հարավիճ մե դիոգնի։ Մեմ քիքերա։ Կարտոֆիլիս մոտքը արոգած։ Այս շուաշի։ Դուստա թարմիցի։ Պետրի ավտոբուսի քո։ Լուրջի, լուրջի, լուրջի։ Այ Մերսեդեսի սիրո։ Ամո միջրայինտենիա դիգամովիչը ավտոբուսը ավի։ Դա դա։ Սա դի գոդավանը մեծ ավտոբուս։